მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა ვიმყოფებით ერთ-ერთ მიტოვებულ შენობაში, არ დავასახელებ სად და უნდა გამოვიკლიოთ და გვაინტერესებს აქ რა ხდება. ვიმყოფებით მე და ჩემი მეგობარი ოპერატორი გიორგი. საბა არ წამოვიყვანე, დაგვრჩა როგორც წინა ვიდეოებში, რა თქმა უნდა. ასე რომ თუ გსურთ მსგავსი ვიდეოები და მოგწონთ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ და დავიწყოთ. ნუ წამოვიღეთ სპეციალური აღჭურვილობა, რითაც ვნახავთ თუ რამეს დააფიქსირებს. ჯერ არ გამოგვიცდია, არ გაგვიდესდავს და ვნახოთ აბა რას იზამს, ჩავთოთ. აი. ოდნავადაც თუ დაიწყო ციმციმი, რაღაც ვნახოთ, არ ვიცი რას იზამს, პირველი ცდაა და აბა წავედით. აქ როგორ უნდა შევიდეთ ბიჭო, რა? კარგი, მე ამას ჯერ გამოვთავ, ამას. და ჯერ შევიდეთ შიგნით. თუ შევედით, როგორ შევალ, არ ვიცი. აქ გზა არის საერთოდ? ზო ჩავთ. ბიჭო, რა ხმები ისმის ე? ხო, გესმის? კი. ბიჭო. ტუხში დავადირე. ნახოთ აბა აპარატი საერთოდ რამეს თუ დააფიქსირებს. ო, კეთილი ფალი ნახე ბიჭო. გამიშვი წინ. კაროჩე. ე, ხმა გეგე? წყლის ხმა ხო ანავებ? არ ვიცი. წამოქეთ. შენ პატარა დარჩი უკან. ბიჭო, რეები ხდება აქ, ე? ლეიბი. ელა. აქ კიბეა კიდე. უხ, თავში დამიცა რაღაც წვეთი ბიჭო, ჩემ ფუ შენ. ჯერჯერობით სიმშვიდე აპარატი არაფერს არ იმუშავა. რეები ყრია ბიჭო რა ეს? კარგი, განვაგრძობთ ახლა ჩვენ გზა. ჯერ ყურე რა ხანდახან. ციმციმეს ბიჭო ნახე. ნახე ციმციმეს ბიჭო ნახე. შეხედე ჩემი დედას ვარ. ციმციმეს ბიჭო ბოზიშოვეო. მოკლედ. რა უნდა ქნა? თავზე მოწალა რა. ბიჭო ციმციმეს რა გადაირიგო, რას იძახი ძმაო? კაი ფხადაო. მართლა არ მეგონა ბოზიშო. ბიჭო ეს რა არის? ვახ ბიჭო ეს უფრო სტრანი ადგილია ბიჭო ვიდრე ის. სამხედრო ჰოსპიტალი უფრო არ იყო ესეთი. მე მოხმაურობ ეს დამოტყუ. აქ ნაჭრებია რაცხა ბიჭო. ეს რა არის? რა არის ეს? რა. ჰა? არ ვიცი, მაგრამ ეს რა არის? თან თან მეცნი თან კიდე უცნაურობას აქვს ადგილი. კაი, წამ უკან დაგვიდეთ ახლა მეორე მხარეს. ჰა? საინტერესო აქეთ. ბიჭო, რაღაც დაფიქსირდა ციმციმებს ასე ხარ წამო? გაგრძელობები ეს რა არის ახლა? ქალის რაღაცებია, მაგრამ. კაროჩე რა. კაი, აქ ყველაფერი. აი ამ ადგილზე დაიჭირა ეს მაგნიტური იმგას იჭერს, ხო ხვდები, აი თუ რამე მოძრაობა რამე ხო ხვდები? შანსი არა ვარ და უტყუარია რა ძმაო. ეს 100%-იანს აუ არ იხმაურე თორე ვერ გეიგებთ ვერაფერს. შუ? გაიგე? კიდე. კიდე. ნუ აგერ წვეთები სხვა, მაგრამ იქ კარია. ჩუ? ზემოთ ხო არ სულიყავით? წამოვალ. ეს კი მე მყარია ვიდრე მეტი რა ჭემდე. აუ მეორე სართულზე ნახე ბიჭო. ძალიან странный ვეში გიჩდება. იქ რა, იქ როგორ დაიცი ციმა ხედავ? აა, ეგ გრაფიტი. გრაფიტი კაი, მაგრამ დედაში. რა გჭირს რა? დედაში. აქაც დერეფანია. აქაც დერეფანი. ო, ბლյად. ეს ძალიან странный გამოდგა ძმაო. რამდენი ოთახია? ცივი ოფლი მასხავს რას გემცე. აი რა. აქ შეიძლება პალატები იყო, რა ვიცი ეს სამედიცინო პუნქტი იყო ადრე. როგორც გავიგე, როგორც ვქეს. მოკლედ მეგობრებო, აქ ისე ჩვენ ამოსულ ვართ, გავიგეთ რომ ნუ მოლაყოლი ვიცით რომ რაღაც ხმაური ისმოდა, რაღაც ხმები ისმოდა და საეჭვო სიტუაციებიაო და დაგვაინტერესა. მოკლედ რა სასიზღვროა აქ? რა სუნია? რა? რა სუნია? სუნი თავისთავად იქნება. კარგი, აქეთ ვიყავით. წამოვა აქეთ. წამოვა აქეთ. ამას თან ამას დავაკვირდით. აპარატს დავაკვირდით, გაიგე მოწყობილობას, იმიტომ რომ ყოველ წუთ შეიძლება რატო ციმციმდა? იმიტომ რომ რაღაც დააფიქსირა მოძრავი. ან შესაძლო მოძრავი სული, ან რაღაც მსგავსი. ამიტომ არ იხმაურ. აუ ხო ყველაფერია კარჩი. არ იხმაურო მეტი ნახე. აა, ბევრია. რაღაცები ყრია თუ. მოიცა? ფუ რა სუნია თქვენი? კაი, წამოსე ბინძორი. აუ, ნახე ბიჭო. ნახე რა ხეშია. აა მეგობრებო ნახე, მოწყობილობა რა ხეშია. ეს იმის მანიშნებელია რომ აქ რაღაც არის. ძალიან განახა. რაღაც ამოუხსნელი, ესე ბუნებრივი. უეჭველი. იქით რასაც გინდა დაგენიძლოები. გაშვირე იქით. რასაც გინდა. აი ძმაო, აი დაფიქსირდა, აი. აი მეგობრებო, ამას ვისახელობთ. ბიჭო, რაღაც გავაწიფლა ბიჭო. მე მგონი ის დრო აქედან გარბოდი ძმა. ზე არ არის წინ. ბიჭო, ნახე როგორ ციმციმებს ე. ეხა აქ რო გავჩითო რაღაცა ხო შევიჯვი. აა, ანთე რას აკეთებ? ნუ ჩაქ რა. ნუ ხმაურებთ, არ იხმაურებს რა მითხარ. თუ ისე გამოგრჩება რაღაცები, ეს ტუალეტია ალბათ. აი იქით რა გვინდა, იქით უკვე გზა აღარა. განათა, განათა. განათა? განათა. ბიჭო, განათა, რაც იცით. ამას არ ველოდი ყველაფერს, მაგრამ ეს ტექნოლოგია ფრთხილად. აუ იქით გადასვლა ძნელია ძმაო. კაი წამო იქით გზა აღარა წამ. იქით დარტყმული. კაი წამო ახლა იქით წავიდეთ. მოკლედ მეორე სართული მოვიარეთ. აქტიურობები აშკარად შევნიშნეთ. ეხ სადაა ახლა პარანორმალი? კი განათა ბიჭო. კიდე? ჭეღნა ბრძოლდა ნახე? კი. აუ ეს გიორგი გადაერეოდა ეს რო ენახა იქ პარანორმალის მთავარი გმირი. ვახ. იო ძმა, შენ დამოხვიდი აქ შენი ჯგუფით. როგორც ვატყობ. ჯერჯერობით არაფერი არა. კაცე? ხო, რა. კიდე ბიჭო. ა ბიჭო, კიდე, ა ბიჭო, კიდე ნახე რა. ცოდი რო ანთენ. აქ რა იყო აქ? აბანოს მსგავსი რაღაც ზირობა? ტუალეტი ეტყობა აქ. ხო, ტუალეტი ეგ არის მაგრამ სამადებლო ტუალეტში შევიდეთ. არა, მოკლედ ზედა სართული ვნახეთ და ბევრიც იყო. არ იყო, ვერ ვიტყვა. ხმები არ გამიგია ჯერ. ერთი ორი კი გამიგე, მაგრამ ეს ხმარად გარეთ აკეთე. ხმარად გინდა აგერ ფაქტი აგერ იყო მტკიცებულება. აი ახლა ქვემოთ ჩავიდეთ, მეტი გზა არა აქვს. უკვე ჩავდივართ ქვემით. ბიჭო. ე ბიჭო, ე ბიჭო. ეხლა ნახე. გავიგე ხმა. ხმა? კივილის ხმა გავიგე. ო ბიჭო, კი. ვიდეოში არ ვიცი რამდენად იქნება, მაგრამ ბიჭო, ნახე რა დღეშია, აი. აქ მოსიშლები იყო აქ. თუ ღადაოდეთ თუ შენ თუ ღადაოდეთ ცივი ოფლი მასხამს ბიჭო, გამს გამიჯდა. ჩუ ფუ შენი დედა მადირე. იქით ვიყავით ხო კი? მეტი არცა აქ არაფერი. სანახავი. ქალის კივილი დაიგე? კი. ვახ ბიჭო, წავედი წამ. მოკლედ მეგობრებო, ეს არის მთლიანი შენობა მოვიარეთ, ზედა-ქვედა სართული. აქტივობებიც იყო, ქალის კივილის მსგავსი ხმა გავიგეთ და რაღაც კაკუნი თუ ხმაური კი იყო და მეთქი მიდიო ამით მორჩა რა. ბევრს ვერ გადავიღეთ აქედან თუ არ წავედით, ცოტა უკვე ცოტა გართულდა სიტუაცია. გამოიწერეთ ჩვენი არხი თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და კიდე აქტივობა ლაპარაკობის აი პირდაპირ. აი, აგერ. ხედავ ბიჭო, გადავიდე. მეუბნები ცოტა არ იყოს დროზე წავიდეთ ჯობია მე მგონი აქედან, იმიტომ რომ საით არ ჩერდება ტიპი. აი. შიგადაშიგ. მოკლედ ეს ამით მე მგონი ვიდეო დასასრულს მივახლოვ და ეს საკმარისია. კიდევ თუ აი. ეს იმის ნიშანია, რომ ჩვენ აქედან უნდა გავახვიოთ, თან სასწრაფოდ. თან არ ჩერდება. თან არ ჩერდება ტიპი. აი მეგობრებო, ვისაც ამ მსგავსი რაღაცები გესმით, ან გაგიგიათ. ეჩე, სინათლეს დაუწიე და ეხა თუ იზამსო? აი, გააგრძელე. ბიჭო, მაინც აკეთებს რა. სინათლე რა შუაშია. არა, კადრში მაინც თუ ვერ. კადრში ხო? თან რაღაც უქნა. დამაწვეთ ასე უნდა წამ. ჩვენ საიდან მოვედით გახსოვს? არა. არა? მოკლედ მეგობრებო, მოვრჩით ასე ვთქვათ, ბრჭყალებში გამოკვლევებს, იმიტომ რომ ამ ადგილზე კი ნახავდით ვიდეოში, რომ ბევრჯერ დაფიქსირდა რაღაც აქტივობა, ხმაურიც გავიგე და ბოლოს ქალის კივილის მსგავსი ხმა იყო და ცოტა არ იყოს პირდაპირ სიმართლე გამხელილი ჯობს, ცოტა დავპანიკდით კიდეც, იმიტომ რომ მართლა საშიში ადგილი ამ გამოდგა, არანაკლები იმ ჰოსპიტალზე რა. და ძალიან საშიში ადგილია და ვაღიარებთ ძმაო, რომ მართლა იყო რა ეფექტი იყო, ეფექტი მოახდინა აქაურობამ რა მართლა და კიდევ ერთი საშიში ადგილი აღმოვაჩინეთ. და თუ მოგწონთ ეგეთი ვიდეოები, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაწერეთ კომენტარებში თუ გნებავთ, რომ ისევ ასეთი მსგავსი ვიდეოები გადავიღოთ. აბა დროებით.